კიდად გითხრა ჩემი შვილი როდის ნახე. დედიკო ძალიან გთხო დამელაპარაკე ხო. ჩამოვკიდება წარი და მეთქე ხა დავეკიდები და დამთავრდება ამით. არასოდეს დედამ შვილი არ მეატოვს. მათი პირველი შეხვედრა. ჩემი ემიგრანტი მეგობრების უმრავლესობა ბოლომდე არ ყვება იმ ჯოჯოხეს, რისი გავლაც მათ უწევთ. აღმოვაჩინე თავის ოფისში გარდაცვლილი. ორი კვირა ჩაქუკეტეს იქ, ჩამოგვარდეს პასპორტები, ორი თვე მალე. ძალიან მინდა ბავშვები, ვფიქრობ რომ ძალიან მაგარია, როცა ხარ ახალგაზრდა და დედა. ყველაზე ბედნიერ ემოციებს ნახავთ ნანუკა შოუში.